ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის ვერსიას, რომელიც პროკურატურამ გაავრცელა, არ ეთანხმებიან საქმის ფიგურანტების ოჯახები და ადვოკატები. ბრალდება მიუღებელია ბუსა ჟვანიას დედისთვის. ჟვანიას, რომელიც ყოფილი პრემიერი ზურაბ ჟვანიაშვილია, ადანაშაულებენ შეკვეთილი მკვლელობის ორგანიზებაში. დამკვეთება დასახელებულ პირებთან ჟვანიას მეგობრობას დედა არ უარყოფს, მაგრამ ამტკიცებს, რომ მკვლელობის შესახებ მისმა შვილმა არაფერი იცოდა. რაც შეეხება დამკვეთება დასახელებული ძმები კაკულიების ადვოკატს, ის საქმესთან კაკულიების შემხებლობას გამორიცხავს. იმის მიუხედავად, რომ ისინი პროკურატურის მიერ გავრცელებულ კადრებში მკვლელობის შემსრულებლებთან ერთად ჩანან. ინი ბალანჩივაძე შემოგვიერთდება დეტალებით, რას ამბობენ ოჯახები და ადვოკატები. დიახსოფო, მას შემდგომ, რაც უკვე პროკურატურაში ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის საქმეზე გამოძიების ოფიციალური ვერსია მოვისმინეთ, ჩვენ ცხადია დავინტერესდით ბესარიონ ჟვანიას ოჯახის და ძმებ კაკულიების ადვოკატების პოზიციით, გამოძიების ვერსიით, სწორედ გურამ და დავით კაკულიებს და ბესარიონ ჟვანიას ედებათ ბრალი ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის ორგანიზებაში, თუმცა ვიდრე ადვოკატებისა და ოჯახის წევრების პოზიციებს მოგასმენინებთ, მაყურებელს შევახსენებ, რომ მიუხედავად ნიკო კვარაცხელიას ოჯახის წევრების არაერთი მოთხოვნისა, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება ობიექტურად ჩატარებული იყო და დადგენილი იყო, რომ კვარაცხელიას მკვლელობა შეკვეთილი იყო, პროკურატურას ამის დასადგენად 5 წელი დასჭირდა, თუმცა პლატფორმა ფიცის დამფუძნებლის ოჯახის წევრები საქმეში ძმებ კაკულიების მონაწილეობაზე თავიდანვე საუბრობდნენ. ნიკო კვარაცხელიას მკვლელობიდან მალევე გავრცელდა ვერსია, რომ ის სავარაუდოდ მამაზე, ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებულ პირზე, გია კვარაცხელიაზე შურისძიების მიზნით მოკლეს, რაც მოსკოვში 20 წლის წინანდელ ინციდენტს უკავშირდებოდა. მიუხედავად განსხვავებული მოლოდინებისა კი 2023 წელს ძმები კაკულიების სხვა საქმეზე დააკავეს. საქმე ეხება არაყიშვილზე მომხდარს, რა დროსაც რამდენიმე გასტროლით მათ ერთი პირი დაჭრეს, რის გამოც 9 წლიანი პატიმრობა მიესაჯათ. რაც შეეხება ბუსა ჟვანიას, რომელსაც ასევე მკვლელობის ორგანიზებაში ედება ბრალი და რომელსაც ახლა ძებნა გამოცხადდა, ის 2021 წელს სხვა სისხლის სამართლის ბიზნესმენ გოგი თოფაძის შვილიშვილის დაჭრის საქმეზე 3 წლით დააკავეს, თუმცა საპატიმრო წელიწად ნახევარში დატოვა და მოგვიანებით 2022 წელს უკვე მედიით გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის საქმეზეც გამოიკითხა. ყოფილი პრემიერ-მინისტრის ზურაბ ჟვანიას მეუღლე ჩვენთან სატელეფონო ინტერვიუში პროკურატურის ვერსიას გამორიცხავს. ზურაბ ჟვანიას შვილი ბუსა ჟვანიაც, რომელსაც ჩემი პოზიცია ესეთია, რომ ბუსამ ნამდვილად ვიცი, რომ არ იცოდა ურთიერთობა კი ქონდა კაკულიებთან, მაგრამ გარნიშნავს იმას, რომ რამეში იყო ჩართული და ერთი უბედურება არას დაემართათ კვარაცხელიებს. მეორე არის, რომ დანაშაულ ადამიანს ესეთი ბრალი წაუყენო. არ ვიცი, მე არ ვეთანხმებ. არაფერი არ ვიცი კონკრეტულად, იმიტომ რომ საქმის კურსში არ ვარ, არც მასალები ვიცი არაფერი და ამბობ მოგვიანებით კიდე გავაკეთებ კომენტარს. ყოველ საფუძველს მოკლებულია, არანაირი ფაქტობრივი მტკიცებულება ამისავე არ არსებობს და ჩემთვის ძალიან უცნაურია, რომ ამდენი წლის შემდეგ რატომღაც პროკურატურამ გადაწყვიტა, რომ ის ბრალი წაეყენებინა მათთვის. მათ თავადაც გაავრცელეს ეს პოზიცია და ჩვენც არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ისინი სულტურად უარყოფენ, სრულიად არანაირ შემთხვევაში არ არიან ამ მკვლელობასთან და კატეგორიულად ემიჯნებიან და ემიჯნებოდით და დღესაც ასეთი პოზიცია გვაქვს. პროკურატურამ ბრიფინგის შემდეგ დაახლოებით 10 წუთიანი ვიდეო მასალა გამოაქვეყნა, სადაც ჩანს აი ამ საქმეში ბრალდებულებს იმ ადამიანებს, რომლებიც ამ მკვლელობას გეგმავდნენ, როგორ აქვთ კომუნიკაცია ძმებ კაკულიებთან, თუ შემხებლობაში არ არიან, მაშინ როგორ? ვერაფერს გეტყვით, მე არ მინახავს ეს ვიდეო მასალა და შეთავაზეთ კომენტარს ვერ გავაკეთებ ჯერ. თქვენგან მოვისმენე ინფორმაციაც, ასე რომ გავეცნობი წარმომდებულ მასალებს ნახავ. არ ვარ ოჯახთან შეთანხმებული, არ გამივლია. ამ ეტაპზე ნახეთ ოფიციალურად არ ვახორციელებ ჯერჯერობით არავის შესაბამისად პოზიციასაც ვერ მოგახსენებთ. ამ საქმეში მთავარია საქმის პროკურორი გია შაიშმელაშვილი, რომლის საქმიდან ჩამოშორებას კვარაცხელიას დედა იზა ომაძე თავიდანვე ითხოვდა. მან კიდევ ერთხელ გასულ წელს ამ მოთხოვნით პროკურატურას მიმართა, რადგან ეჭვობდა, რომ ეს კონკრეტული პროკურორი საქმის ჩაფარცხვას ცდილობდა. ის ფორმულას სატელეფონო ზარებს არ პასუხობს და მე მაყურებელს შევახსენებ იმასაც, რომ ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე ნიკოლოზ კვარაცხელიას ჯგუფურად განზრახ მკვლელობის, ჯგუფურად ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართსაწინააღმდეგო
საწინააღმდეგოდ შეძენა, შენახვისა და ტარების ფაქტზე უკვე მსჯავრდებულები არიან და სასჯელის სახით და ზომად შეფარდებული აქვთ 17 და 16 წლით თავისუფლების აღკვეთა.